მოგისალმებით, მეგობრებო. გთავაზობთ ჩემთან ერთად დაათვალიეროთ ახალი კატალოგი, ორიფლეიმის კატალოგი, რომელი მოქმედებს 19 აპრილიდან 8 მაისამდე. И უკვე პირველ გვერდზე ჩვენ ვხედავთ, რომ კამპანია გთავაზობთ ჩვენ ფასდაკლება у საზღრო. Ано наход. Акция чанта мацивари да არის акციის პირობა. Им შემთხვევაში თუ თქვენი შეკვეთა ამ კატალოგის წარმოა შეადგენს 49 ლარი, თქვენ შეგიძლიათ ეს ჩანტა გამოიცეროთ ღრმა ფასდაკლებით. ეს აქტუალური შეტავაზება ამ სეზონზე, ზაფხულზე და მე მგონი ბევრს მოიწონება ეს აქცია. შეგიძლიათ გამოიცეროთ იმდენი ჩანტა, რამდენჯერ შეასრულებთ აქციის პირობას. სიახლე სპეციალური დამარბილებელი საშუალება არის რამდენიმე ვარიანტი, ანუ даже ბევრი ვარიანტი. ერთი არის ვარდისფერი ღია უ არომატის გარეში და დანარჩენები არის არომატიანია და სხვადასხვა პორტუხლის ზეთით, ვარდის ზეთით და ასე შემდეგ. და ეს სიახლია питна питнис зетит არის გამზადებული და ეს სპეციალური დამარბილებელი საშუალება უხდება მშრალ ადგილებს. შეიძლება წასვება даже თვალების გარშემო თუ ისაჩიროება და თუჩებზე, მუხლებზე, ანუ ქველგან, სადაც არის მშრალი ადგილია, თან კიდო ძალიან უხდება პატარა დაჩრილებზე. მალე შუშდება და ართოვებს ამ დაჩრილის შრამს. ანუ ძალიან კარგი საშუალება, კარგი ფასდაკლება, 5 ლარი 49 ტეტრი. შემდეგ Discovery-ის დუშ გელები 6 ვარიანტი სხვადასხვა არომატით, აქ არის აქცია ორი წალი შეკვეთის შემთხვევაში ღრმა ფასდაკლება, ანუ 4 ლარი 99 ტეტრი. რომელია თქვენი საკვარელი არომატი, თუ გაქვთ უკვე განასინჯი და მომწერეთ კომენტარიებში. ჩემი საკვარელი არომატი არის მესამი, მარა ცხენა მხარიდან რო ითვლება მესამი ლურჯი ფერის კამჩატკა. ძალიან მიყვარს ეს არომატი და ამ არომატის ყოველთვის ვიძენ, როდესაც არის ფასდაკლებაში საპონიც და ეს დუშგელი მქონდა. აქ კიდევ შეიძლება გამორჩეს ყურადღებიდან, არის მაჩალკარი შეტავაზებული. შემოტავაზებული ძალიან საინტერესო ვარდისნაირი ბიბირაკვია, გუბკა, კარტულა, თარმახსობს, ანუ ჩანს ოდ ლამაზი ვარდისავით. შემდეგ საპნები, ეს საპნები არის სხვა სერიიდან, ანუ დუშგელები იყო Discovery სერიიდან, საპნები არის Love Nature სერიიდან და იგივე აქცია ორი შეძენის შემთხვევაში. ეს ვარიანტი ხშირად, ნუ რამდენიმე ჯერ იქნება ამ კატალოგში, რომ ორი შეძენის შემთხვევაში უფრო ღრმა ფასდაკლება. ჩვენი საპნები, ორიფლეიმის საპნები ძალიან კარგი ხარისხიანია და სასიამოვნოა მისი ხმარება.
ინტიმური გელი დიდი ხანი არ იყო პასდაქლებაში და მიეცით ყურადღება, ჩვენი ინტიმური გელი არის გატარებული აქვთ გინეკოლოგის კონტროლის ქვეშ, ანუ არის უსაფრთხო და შვიდი ლარი 99 თეთრად შეგიძლიათ შეიძინოთ ამ კატალოგის მოქმედების პერიოდში. ამ გვერდზე ჩვენ ვხედავთ ხელის საშუალებებს, ანუ ანტიბაქტერიული საშუალება თეთრი упаковкит რომელი შეიცავს 60% სპირტს და მეორე არის კოკოსის ექსტრაქტით. ესეც გამწმენდი გელი, ხელის გამწმენდი გელი ანტიბაქტერიული ეფექტით იგივეა, მაგრამ რა თქმა უნდა სპირტი, რომელიც შეიცავს დიდი რაოდენობით, უფრო მაგარი ანტიბაქტერიული ეფექტი აქვს, რაც ძალიან აქტუალურია ჩვენთვის ამ დროს ყველასთვის და ჩემი აზრით ყველას უნდა კონდეს ჩანტაში, რომ იდის გარეთ. ხელის კრემები: კოკოსი, ათამი და ალოე. ესეც კარგი პასდაქლება აქვს ამ კრემების. კრემებს 5 ლარი პასდაქლებაში და საერთაშორისო ძალიან კარგი აქვს ვინხმარობ და ყველა ქმაკოპილია და აყობს ძალიან ამ კრემებს. ფეხის საშუალებები: ესეც აქტუალურია მოდის სეზონი, როდესაც ეს ყოველთვის აქტუალურია, მაგრამ უფრო აქტუალური ამ ზაფხულის სეზონზე, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ფეხა შველა დავდივართ, თეთრი, ну, ფეხები ჩვენი ბასანოშკებში და ისი კარგად ჩას და რა თქმა უნდა, უნდა იყოს ძალიან ძალიან მოვლილი. ორიფლეიმის კატალოგებში ბევრი არის კლიბები იმისთვის, პიატკი კუსლებისთვის, მაგრამ ჩემი საკვარელი კლიბი არის именно ეს მოცავანი და ხმარობ რამდენიმე წელი და ახალი ვიტა რა და ორი მხარე აქვს, ერთი უფრო უხეში და ერთი უფრო ნაზი და მიეცეთ ყურადღება, რო დიზოდორანს, ფეხის დიზოდორანს აქვს ორიმდენი მოცულობა ვიდრე ჩვეულებრივი. ნახოთ ახლა რამდენი. არა, ეს სპრე დიზოდორანტ. აქ არასწორი წერია მოცულობა. არასწორი წერია მოცულობა, XXL დიდი მოცულობა და 250 მილილიტრი, ვიტომა დიდი მოცულობა ესა. ანუ უფრო დიდი მოცულობა ვიდრე ჩვეულებრივი და კარგ პასდაქლებით. მზის დამცავი საშუალებებიც აქტუალურია მოდის სეზონი, აუცილებლად უნდა დავიცვათ ჩვენი ყანი მზის გამო, არასასურველი მზის სხივების გამო, არის ბავშვის საშუალება, სახისთვის, ტანისთვის, სხვადასხვა SPF ფაქტორით 20 ფაქტორიდან 50 ფაქტორომდე. და არის კიდო პირველი ლურჯ упаковкаში ეს ზაგარის მიღების მერე იხმარება, ძალიან კარგი საშუალება. შაშან მქონდა შეძინილი ეს და ზღვაზე რო ვიყავი, დამჭირდა, ვიცავდი მზისგან, მაგრამ მაინც ერთი ორი ადგილი ვთქვათ დეიცვა. ასე მოხდა და ძალიან მიშველა ეს კრემი 2 გრადუსით დაბალზე ცებს ქანის ტემპერატურა, დამცვარ ქანის ტემპერატურა და კარგად ათენიანებს და ხსნის ამ დამცვრის ეფექტს.
აგერ მოულოდნელად ხმაურობაში მოდის გარედან და ბუჯის გიხდით თუ ეს თქვენთან გამოჩნდება. Так, შემდეგი. ეს ამ სერიაში საკმაოდ ახალი სერია არის ტუალეტის წყალი. 19 ლარად კარგი კარგპასში. Так. Завида. Да и хура нахот ахла. Угу. Асиминдуда. Ану ერთი პროდუქტის 19 ლარი ღირებულება 50 მილილიტრი ტუალეტная вода. Душ гели 8 ლარად და საპუნი 3 ლარი ნახევარი. სხვადასხვა არომატები. სამინაირი არომატები. მინიატიურები. Ароматების მინიატიურები ძალიან მოსახერხებელია, ძალიან მომწონს. რო კატალოგებში შემოვიდა ბევრი ვარიანტი მინიატიურები. შეგიძლიათ სცადოთ მაგალითად დიდი პლაკონამდე შეძენამდე გაიგებთ ეს გიხდებათ ეს არომატი მოგწონთ თუ არა, როდესაც გამოიგენებთ. ძალიან კარგი ჩანტაში ручадებს სადმე რომ მიდიხარ თქვა და განაახლებ არომატს დღის გამნავლობაში. არის 8 მილილიტრი, 17 ლარი ნორმალური ბასი და რომელი ვხედავთ, მოდით ვნახოთ. აკ მინი სპრეები, ამბერ ელიქსირი, ანუ ჩვეულებრივი ამბერი, კლასიკური ოქროსფერი, პოსეზი, ეკლატ მონ პარფიუმ, ჯორდანი გოლდ ესენზა და დიდი პლაკონები სხვათაშორის ხათია სურათები ყველა მინიატიურზე. Ро упро юлат айрчют ткვენი ароматы ткვენთვის. Ароматы эльви 27 ლარი ნახევარი. Эльვე დიდი ხანია კატალოგებში ბევრი იცნობს ამ არომატს. ეს არის ზაფხულის არომატი, პირგაზაფხულის არომატი, ანუ ჰაეროვანი ზღვის არომატი. ხაიროვანი, ცკლიანი და ყვავილიანი. ლანდეშ, ბელი ცვეტი და მუსკუს. მე რუსულა წერია და ვერ გეტყვით სამწუხაროდ ქართულად შემ ინგრედიენტები. საშვალო არომატის კონცენტრაცია ეს იახლია შემოსული კატალოგებში. Вот ხედავთ ცირთილები, 4 ცირთილი თუ кружочки 4 და 2 თეთრი, 2 გამჩერვალი და ეს ნიშნავს საშვალო არომატის კონცენტრაციას. როდესაც უფრო მეტი კონცენტრაცია იქნება გავსილი თეთრად 3 ან 4 ეს წერტილი. Так, შემდეგ. Ароматები. Вис, ах, совс, северное сияние. Этот картулот самцохарот арвици. Вис, ах, ах, совс, эс ароматы да ихот квени сакварили ароматы. Вин хмароб да ам аромат квеламбомс ро эс ароматы гавс. Нотерн глоу кавс им ароматс. Сашвалу концентрация от сдаури лари. 50 მილილიტრი. სიახლია ტანის სპრეი. გაითვალისწინეთ, რომ ამ упаковкас აქ პლასტიკური შუშა. პლასტიკური შუშა და არომატის მჩატე არომატის კონცენტრაცია მჩატე. ეს არის ტანის პარფიუმირებული ტანის სპრეი.
კაცის არომატები ორივე უყვართ ახალგაზრდებს და ეს არომატი men's collections ძალიან პოპულარულია, citrus tonic ენერგიულია და კაი ხასიათია აგენებს, რადგან არის ციტრუსის ნოტა შედის ამ არომატში. Eclat Mon Parfum, ჩემი საკვარელი არომატია, იმას დიდი არომატის კონცენტრაცია აქვს და 50 მილილიტრია, ბაზდაკლებაში არის 72 ლარად. Ту эс паси миси максималур чулебриви паси 123 лари да магалита ткун гинда ам аромата шедзена, маграм эсе цота гидзвирибат хо 72 лари. Мек тавазобт ткун да гехмарибит гагипормепт паздаклебис баратс ари ори наири варианти. Эрти паздаклебис баратис варианти ари 10%. Упасо იფორმება და სამ გეკნებათ ეს 10%-იანი პას დაკლება და და ნარჩენი კიდურ ამდენიმე უპირატესობა იმაზე ცალკი ვილაპარაკო თუ და ინტერესდებით. მეორე ვარიანტი პას დაკლების ეს 25%-იანი პას დაკლება ყველა პროდუქტზე. მოდით აგერმაკ კალკულატორი და დავიან გარიშოთ 72 49 გეტყვით მინუს 25% რამდენად იქნება ეს არომატი მინუს 725 მინუს 725 и минус 360 ага 44 ლარი 29 ტეტრი 44 ლარად თუ შეგიძლიათ რომ გეკნებათ სურვილი რომ შეიძინოთ ეს არომატი ეს 25%-იანი პას დაკლება უნდა შეიძინოთ. ერთხელ არის გადასახდელი 25 ლარი და შემდეგ ისარგებლებთ 25%-იანი პას დაკლებით მუდმივად. და ეს ძალიან მომგებიანი შეთავაზება. ამასაც რამდენიმე უპირატესობა აქვს და საინტერესო კიდო ვარიანტები შეთავაზების და იმაზე ცალკე ვილაპარაკო თუ დაინტერესებთ, просто გამაგებით, მომწერეთ კომენტარებში, მაინტერესებს პასდაკლება და მე დაგიკავშირდებით და აგიხსნით და დაგიხმარებით გაფორმებაში. Divine-ის არომატები, კლასიკური და Divine Idol-ი არის პას დაკლებით. Вот Divine Idol-ი и высокая магали ароматис концентрация нахет сами цертили арис монишнули отхидан соташорис карги паздаклебо 26 лари да лурджи классикури дивайнс ак сашвалу ароматис концентрация ану ури цертили отхидан 29 лари 49 тетри миси каталоги спаси. Мисс Джордани ძალიან საინტერესო არომატია და კარგი პას დაკლებაში ისეც. Ам гвердзари შეთავაზებული парфюмерибули ароматы, магали концентрация ароматис. Сваташорис 31 лари 49 тетри ძალიან карги пас даклеба. Да парфюмерибули ласьоны, танис ласьоны 12 лари 49 тетри. Ароматы Soul Fever тугезе. Магали ароматис концентрация ари досавлетис восточный досавлетис мемгониец хода 31 лари ძალიან დახვეცილი პლაკონი და ორიგინალური ნაზი არომატი
ნუ რა შედის არომატში როსულად გეტყვით ქართულად რადგან არც ერე კრასნასმაროდინე ანუ კენკრაცი თელი კენკრა ცითელი პიმპილა პიმპილი და სანდალი მდიდრული სანდალი არომატი არის არაჩვეულებრივი ძალიან მიყვარს ეს არომატი შემდეგ 25 ლარი 59 ტეტრი ესაც ამოსავლეთის ვასტოჩნი древесный амбровый ესაც ძალიან ორიგინალური არომატია ტყავის ნოტები შედის პორტოხლის ნოტები და ერთი ქვავილი იასამი შავი იასამი ძალიან ორიგინალურია შემდეგ არომატები რომელიც არაკ ღრმა პასდაკლები და დიდი ხანი არ გავჩერდები ამ გვერდზე მითო ტანის კრემები რატო არის სხვადასხვა პასები არა ერთი და იგივე პასი просто სხვადასხვა серия, ну, ყველა არომატს აქვს თითქმის თავისი პარფიუმერებული კრემი და რა თქმა უნდა, ეს კრემი თუ ერთად გამოიყენებთ პარფიუმთან ერთად, უფრო დიდი ხანი გაგრძელდება ეს არომატი თქვენ ტანზე. მამაკაცების არომატი ოქსიდანტი, ესეც იმასაც არა გრმა პასდაკლება. და საათი, ასლარად საათი და ორიფლეიმის კატალოგებში რაც არის წარმოდგენილები საათები, ყოველთვის არის ხარისხიანი, ყველა საათებს აქ იაპონური მექანიზმი ჩადებული, სეიკო ფირმის და ძალიან ხარისხიანია და ორიგინალურად გამოიყურება. Ну, ეს კლასიკურად გამოიყურება, კლასიკა. ლამაზი კლასიკა. კაცების კომპლექსური მოვლის ნაკრები. ნოვეიჯის სერიიდან. ნოვეიჯი არის ინოვაციური სერია, ძალიან შედეგიანი სერია, კანის მოვლისთვის და კაცებისთვის თან ნაკრებში 4 შედის საშუალება და ყველა საშუალებებში არის წერტილები. მაგალითად, პირველი საშუალება დასაბანი 1 წერტილი, მეორე საშუალება თვალის გარშემო 2 წერტილი, მესამე საშუალება შრატი სამი წერტილი და მეოთხე საშუალება კრემი 4 წერტილი. ანუ მამაკაც არ შეიშლება. იგენი არ არის ისე მაინც როგორც კალბატონები, как сказать, да. Ну, იგენისთვის უნდა ძალიან убрало რო იყოს გასაგებად რო იყოს, როგორ უნდა მოიხმაროდო რა რომელი საშუალება რისი შემდეგ უნდა იხმარო და იმიტომ არის წერტილები, ჩემი აზრით ძალიან კარგი მოგონილია და მოიცონება მაკაცებს აუცილებლად. მთელი ეს ნაუჩების საწინააღმდეგო და კომშრალი კანების საწინააღმდეგო, ანუ კანი სახის კანი გამოიკურება ამ გამოქენების ამ საშუალებების შემდეგ მოვლილი უფრო ახალგაზრდა და კარგად შეიძლება ვთქვათ ჯერ გასინჯოთ და იკიდოთ მარტო დასაბანი სახის დასაბანი საშუალება არის ცალკე პასდაკლებით და ნარჩენი საშუალები ცალ-ცალკე ვერ შეიძინთ, მარტო ეს საშუალება არის პასდაკლებით და არის რბილი გამცმენდა ყოველდღე 100 წერია. თან სკრაბირებაც შედის, ანუ დაბანა და სკრაბირება ორივე ერთში, რაც ძალიან მოხდება მამაკაცის ქანს, რადგან და პარსვა ჭირდება
ყოველ დღე და სკრაბი და დასაბანი გელი ერთად ძალიან კარგი საშუალება. შემდეგ ახალი სერია Men Nords for Men, ეს ძალიან კარგი კოლექცია გვაქვს, უკვე ორი ნაირი, შავი და ლურჯი, დაიმატა მესამე თეთრი. მე გავსინჯე არომატი, რადგან არის არომატიზებული გვერდი და მაქს კატალოგი ხელში და გავსინჯი, ძალიან მომიწონე ეს არომატი. ვფიქრობ, ალბათ გამოვიცერ ჩემ მიუღლეს დიზოდორი და საპონი აუცილებლად. სხვათაშორის საპონს აქ ამნაირი ძალა, ანუ ხმარების შემდეგ გაქვება არომატი და არის არომატი თანზე. ისი ვიტომ დუ არის პარფიუმი, არის გამოქენებული. ძალიან კარგი სერია. კაპი და საბარსის კაპი, ბალზამი დაპარსვის შემდეგ, პარფიუმირებული სპრეები ტანისტვის, ზოგი არის მამაკაცები, რომელი ვთქვათ, духების ხმარობა, პარფიუმის ხმარობა ყოველდღე არ უყვართ, მაგრამ უნდათ, რა თქმა უნდა, რომ კაი სურნელი კონდეთ და ტანი და ეს არომატები ამ ძალიან ამ ვარიანტში კარგია. так так смети лари нахавах 100 миллилитров сакмаут диди объёмяк мчати ароматис концентрация да შეიძლება вткват дрес магалит вин спортзе дадис хо дилас душис мере роихмаро чанташи чадо ан манканаши чадо хо да мере спортис мере роихмаро да будущий укацрават. Да, ეს ამ ვარიანტში ძალიან კარგია. Сигнече საუკეთესო არომატია, მდიდრული 40 ლარი პასდაკლებაში. ესეც არომატი Debonair. Debonair. საშვალო კონცენტრაცია 35 ლარი, 75 ლარი. ორივეს მოცულობა. შეგიძლიათ გაიგოთ არომატის სტილი მოდელზე. ანუ შეხედეთ მოდელი, რომელიც წარმოიდგენს არომატს და დაახლოებით გაიგებთ რა ნაირი არომატია. ჯორდანი, მისტერ ჯორდანი, ეს იტალიური შარმი და ჯორდანის სერია იტალიურის ხაზია, ვთქვათ, შვიდური ხაზია, მაგრამ იტალიური სტილი. და ესეც 31 ლარი, კარგი პას დაკლებაში მამაკაცის არომატი. შარიკების დიზოდორი, შარიკ 8 ლარად, 4 ვარიანტი. ამ არომატებს არა დიდი პას დაკლება და იმიტომ არ გავჩერდები. ძალიან საინტერესო შემოტავაზება არის კატალოგში. ეს არის სიახლე. გააკეთე ერდრეული შეკვეთა 35 ლარის კატალოგიდან, ან საიტზე, ი მიიღე შესაძლებლობა, რომ ისარგებლო ექსკლუზიურად онлайн შეტავაზებებს. ანუ იქნება რამდენიმე პროდუქტი, რომელს ექნება ძალიან კარგი ღრმა პასდაკლება და მარტო ერთი ვარიანტი შეძენის იქნება საიტზე ნახავთ და იმ შემთხვევაში თუ 35 ლარის შეკვეთა გეკდება კატალოგისდან, გაიხსნება ეს განკუთვნილება, სადაც ექნება ეს
ექსკლუზიური შე მოთავაზებები. Თუ დაინტერესდებით ამ შეთავაზებას და მიკავშირდით, მომწერეთ, მე ყველანაირად დაგიხმარებით შეკვეთის გაფორმებაში. აგიხსნით უფრო ღრმად, როგორ რანაირად შეგიძლიათ გამოიწეროთ და გამოიკენოთ. მაგალითად, მე უკვე გითხარით ადრე, რომ თქვენ გაქვთ ყველას აბსოლუტურად, აქვთ შესაძლებლობა, რომ გააფორმოთ 10%-იანი პას და კლება უპასოთ და გახდებით VIP კლიენტი ორიფლეიმის. თქვენ გეკნებათ პირადი კაბინეტი საიტზე, შეხვალთ, შეასრულებთ ამ მაგალითად შეტავა ამ პირობას 35 ლარის პროდუქციას, ჩადებთ კალათში და გაიხსნება ეს შესაძლებლობა დამატებითი, ძალიან ძალიან მომგებიანი შეთავაზება. ანუ ამაზე ცალკე ვილაპარაკოთ, პირადად ვილაპარაკოთ პირადში, პროსტო დამიწერეთ, რომ თქვენ გაინტერესებთ ეს შემოთავაზება. ერთი წუთი. Так, Novages სერიიდან არის აქცია. ხელის კრემი საჩუქრად, ამ კრემის პასი 28 ლარი 53. აქ იმას 25 SPF ფაქტორი, ანუ მზის დამცავი ფაქტორი და არის აქციის პირობა. ეს კრემი მიიღებთ საჩუქრად იმ შემთხვევაში, თუ Novages ბრენდიდან გამოიცერთ 200 ლარის პროდუქცია ამ კატალოგიდან. Novages სერია არის ჩემი საკვარელი სერია, ამას ხმარობ, ვარ შედეგით ძალიან კმაყოფილი. ხმარობ ბევრი საშუალებები სხვადასხვა, იმაზეც ცალკე შემიძლია, რომ ჩავწერო ვიდეო და დავილაპარაკოთ და კომპლექსური მოვლიდან. მე ვხმარობ, გეტყვით, რომელი აქედან. ია სამი სფერი, კომპლექსური ნაკრები, ლიფტინგ ნაკრები, ლიფტინგ ეფექტით. ანუ 40 წლის პლუს არის მინიშნული. მე ვარ 51 წლის, მაგრამ ჩემ სახეს უფრო უნდა ლიფტინგი ახლა, ვიდრე მაგალითად 50 წლის ზემოთ კომპლექსი. ჩემის ქანი არის მოვლილი, არის კარგ მდგომარეობაში. ოღონდ ლიფტინგი აკლია თავის, ეს ბუნებრივია, 51 წლის ქალს არ იქნება დაჩემული ქანი როგორც 20 წლის გოგოს. და ეს ლიფტინგი რო ვხმარობ და მიხდება, ძალიან კარგი შედეგს ვიღებ და მომწონს. ამ საშვა, ამ კომპლექსური, რა თქმა უნდა, უნდა იხმაროთ კომპლექსი ერთად, ანუ ხუთივე საშუალება ერთად და მაშინ იქნება შედეგი. ერთი კრემიდან არ მიიღებთ, მიიღებთ შედეგს აუცილებლად, მაგრამ ის სამნაირ შედეგს არ მიიღებთ, რომელი ძალიან დაგაკმაყოფილებს. 322 ლარი ღირს მთელი კომპლექსური საშუალება. Так, да, вбрундебит укан. Ага, хелис креми сачукрат. Ану, рак тавазопс, ра арис ам гвердебс, ам мазе новые джи серии дан, шему тавазебе берушек витлевтка таварчиот. Ураси ларис продукция, да ми вихот эс креми сачукрат. Сиахле შემოვიდა, ანუ განაახლდა უпростоრად Novages კომპლექსური ნაკრები, იმის ლაქების საცინა ამდეკო, პიგმენტაციის საცინა ამდეკო და ამას ახლა არის სქვია ბრილიანს. ბრილიანს აქ არის შემოთავაზებული, განთავსებული
მთელი ეს ნაკრები ხუთივე პროდუქტით და არის ყველა ასაკისთვის, ცერია ყველა ასაკისთვის. ანუ თუ გაქვთ პიგმენტაცია ამ სერიიდან, თქვენ შეგიძლია და სერიის ამ სერიის ხმარებიდან თქვენ შეგიძლია დაიცვათ თქვენი ქანი მზის გამო, დაიცვათ ახალი ლაკების გამო, და ეს ლაკები, რომელი უკვე გაქვთ სახეზე, ეს განიავდება და ძალიან იქნებით კმაყოფილი თქვენი ქანის ფერით. ვიზუალურად აქრობს ეს ლაკები 20%-ით და ერთიან ფერზე აკენებს. ძალიან კარგი საშუალება. ვე ამ სერი კომპლექსური კომპლექსიდან თქვენ შეგიძლიათ ცალკე შეიძინოთ შრაცი და ეს არის დღის კრემი. შრატი და დღის კრემი შეგიძლიათ ცალკე შეიძინოთ. და ნახოთ, როგორ მოგიხდა, როგორ მოგწონს და მე უკვე შეიძინოთ შემდეგ მთელი ნაკრები, მაგრამ მე გირჩევთ მაინც მთელი ნაკრების შეძენა. მაშინ არის შედეგი. თან მოდი დავიან გარიშოთ, რამდენი იქნება 25%-იანი ბაზდაკლება თუ გააფორმებთ. კიდო მინდა თქმა, რომ ყველა ნაკრებებს აქვს სინჯები. თქვენ შეგიძლიათ დაახლოებით ღირს 5 ლარი, ეს სინჯების 5-ვე ნაკრები, 5-ვე საშე, 5-ვე საშვალებების თავისი სინჯი, და როსაც იხმართ ეს თქვენ სინჯი გიკოპოთ ერთი ალბათ 3, 4, 5 დღე. даже შეიძლება 5 დღეს თქვენ გაიგებთ, როგორ იღებს თქვენი ქანი და თუ მოგიხდებათ და თუ მოგიწონებათ, მე უკვე გამოიწერეთ მთელი ნაკრები. ანუ მოდი დავიან გარიშოთ. 267 ლარი. ბუნებრივია, თუ 10%-იანი გაქვთ უპასოდ გაფორმებული პასდაკლება, დისკონტი, ანუ значит მინუს 26 ლარი 70 თეთრი. შეგიძლიათ მიიღოთ მინუს 26 ლარი 70 თეთრი, ანუ 240 ლარად. 240 ლარად, ესეც ნორმალური შეღავაცია. თან არაფერი არ ღირს თქვენთვის მისი გაფორმება და არც უნდა იფიქრო დიდი ხანი, უნდა უკვე წეროთ მე კომენტარებში, თანია ამიხსენი სასტრაპოდ, გამიხსნი ეს პასდაკლება 10%-იანი. потому что მომგებიანია და შეკვეთას გაგიკეთებ, გაგიფორმებთ, დაგიხმარებით ყოველთვის, არ შეგიშინდეთ. ანუ 267 მინუს 25%-იანი ვნახოთ, რამდენად იქნება. თუ 25%-იანი პასდაკლება გეკნებათ გაფორმებული. ანუ მოდით ვნახოთ. მინუს 26 70 მინუს 26 70 მინუს 13 35 200 ლარად. თუ დაპირებთ მაგალითად კომპლექსური მოვლის კომპლექსის შეძენა, იმ შემთხვევაში ნამდვილად ღირს 25%-იანი პასდაკლების გაფორმება. ერთხელ თქვენ გადაიხდით 25 ლარი და 70 გეკნებათ ეს 25%-იანი პასდაკლება. 200 ლარად, 267 ლარის მაგევრად შეიძინთ ამ პროდუქტს, ამ ტელეკომპლექს და გეკნებათ კიდო там кулебис да гровебис программастан დაკავშირებით ბევრი საინტერესო მოგებიანი შეთავაზებები. იმაზეც ცალკე დავილაპარაკოთ, იმასთან პირადად ვის
და ინტერესდება და ინტერესდება ამ შეტავასებით. როგორი ნაკრებები არის? არის პირველი ენერგია, სკინერჯაის 25 წლიდან ეს ნაკრები ახალგაზრდა ქანისთვის და ამ ნაკრებს შეიძლება ჩემი ასაკის ქანიც რო გამოიქენოს იმ შემთხვევაში თუ უნდა გაიბზინვარი ფერი სახეზე. ანუ თუ არის ცოტა სერი ფერი სახე და წოცხლად კარგად არ გამოიკურება, მაშინ აუცილებლად მოხდება ეს ნაკრები. იბზინავს და ენერგიით შეივსება ქანი. შემდეგ მეორე 30 პლუს ასაკისთვის ეკოლოგიენე არის ღრმა ნაოჭების საწინააღმდეგო. ლიფტინგი 40 პლუს ასაკისთვის არის ლიფტინგ ეფექტით. და ტაიმ რისტორ, ანუ დრო უკან 40 პლუს ასაკისთვის, კალბატონებისთვის, მენოპაუზას პერიოდში ძალიან უხდება ეს კრემები, ანუ მშრალ ქანს ავსებს და ასე შემდეგ. სიახლეში მოვიდა ეს ნოვეიჯის სერია, არის ქირურგიული კოსმეტოლოგიის მაგიერი. ანუ მე მაგალითად ვარ ძალიან წინამდეგი ქირურგიული შერევის ქალის სილამაზეში და ეს ისე გამიხარდა, რომ ახალი საშუალებები შემოვიდა წინა კატალოგში, ჯერ არა მაქვს გასინჯული და 10 აუცილებლად გავსინჯავ, მაგრამ ჯერ ამ ზაფხულის პერიოდში მე მაგალითად მიყოფა ვიცი, რომ მიყოფა ლიფტინგ ახლა რო ვხმარობ ბი ზაფხულამდე. მერე გავჩერდები, ეს თვენი ხვარი ვიხმარ, მერე გავჩერდები, ზაფხულზე სულ სხვა მოვლამ დამჭირდება და არ დამჭირდება ეს საშუალებები. ეს მე ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით და შემოდგომიდან ზამთარში აუკვე აუცილებლად ამ საშუალებიდან რომელი ისაჩირუება ჩემ კანს შევიძინ. შეიძლება თქვენ გაქვთ უკვე პრობლემა, რომელი უნდა სასტრაპოდ მოხსნა და გეტყვით, რომ ეს არის შრაცი კონცენტრატე რიტინოლით 60 ლარი. მეორე არის შრაცი პილინგი და შეიცავს 6%-იანი მჟავა. ამ სერიას ქვია Novages Prosecutical, 60 ლარი, ესეც შრატი 30 მილილიტრი და ესეც შრატი 30 მილილიტრი. შემდეგ ნაჩრის ნიღაბი 24 ლარი, ძალიან ძალიან შედეგიანი, განახლებს კანს და ეს არის ძალიან შედეგიანი ინოვაციური უმაღლეს ხარისხიანი სერია Novage. შემდეგი სიახლია შრატი კონცენტრატი упругости кожи пептидებით, რომელი ამაგრებს კანს, სახის კანს და არის სიახლე შემოსული შრატის 10%-იანი ვიტამინი C, ესეც 4 შუშა, 4 კვირა, ანუ ერთი თვით კურსი 168 ლარი და ეს პიპტიდები, შრატი პიპტიდები 48 ლარი არის 7 ამპულა და ეს არის კურსი, ერთი კვირიანი კურსი.
საუკეთესო საშუალებები ჩემი ასაკის გოგოებისთვის და თუ გეკნება დამატებითი შეკითხვები მომწერეთ ერთად და ვილაპარაკოთ წალ-წალკის ყველა საშუალებებზე რომელიც თქვენ პირადად დაგაინტერესებით. ნოვეიჯის სახის და ბანის საშუალება 2-1-ში მისი პასი 42 ლარი, ну, арахрма пазда хлеба. Спонж коньяку нахширит. Новейджи серийдан да киду шегахсенебт 200 ларис продукциис шедзенас 28 ларяни креми кремс хелис кремс игебт сачукрат. Да концентрирებული კრემს კულტორი კისრის და დეკოლტე ზონის საუკეთესო პასდაკლება 46 ლარი 83 ლარიანი კრემი 75 მილილიტრია. ანუ კარგი შეტავაზება მიეცეთ ყურადღება აუცილებლად. ღამის ინტენსიური ნიღაბი საუკეთესო ნიღაბი ჩემი საქვარელი ნიღაბი 40 ლარად ესეც კარგი პასდაკლება. შემდეგ всё, амити дасруль до новейджис шетавазебеби და გადავდივარ სხვა სერიებზე. მინდა ამ ნიღაბზე კიდო გავჩერდე. ეს ნიღაბი ლიფტინგ ეფექტით Royal Velvet-ის სერიიდან სკარგი პასდაკლება. ეს ერჯრადი ნიღაბი, ანუ 5 მილილიტრია. შიგნი არა მაგი ტილოს ნიღაბი, მაგი არის კრემისიბური ნიღაბი. Да магари магари შედეგი აქ 40 პლუს ასაკისთვის. Pure Skin серия იმისთვის ვის აქ პრობლემა სახეზე აკნე სქიმიანი სახე და უნდა ანტიბაქტერიული მოვლა. Optimalsis სერიიდან патчеби ერჯერადი ანუ არის ერთი სახმარი ერთი გამოქენისთვის ორი ძალი და всё ერთი წვილი შვიდი ლარად ძალიან ძალიან შედეგიანი ძალიან ძალიან მაღალი ხარისხიანი თვითონ შრაცი რომელიც შეიცავს და Optimalsis სერიიდან მულტიპროფის პრო ფუნქციონირებული დამწავი კრემი 15 ლარად ძალიან კარგი SPF ფაქტორი აქვს იმას 30 ფაქტორი 30 მილილიტრი და გირჩევთ აუცილებლად თუ არ გაქვთ დამწავის კრემი სახის მიეცით ყურადღება გამოიწერეთ კარგ ბასში საუკეთესო კრემია. ბუსტერები აძლიერებს კრემის ეფექტს. სხვადასხვა დიტოქსი, დარბილება, მბზინვარება, ერთი ორი წვეთი თქვენ კრემში უნდა დაამატო და წაესოთ სახეზე და გააძლიერებს თქვენ кремс. О, радкма онда оптималсис серийс онда იყოს ეს კრემები. Оптималсис серия არის შემოთავაზებული, არის მდიდრული სერია, ძალიან კარგი კომპლექსური სახის მოვლა ესაც. Ану лурджи нормалури типис канистვის, мцвани схимиани типис канистვის. Лафнейчи ნიღაბები, ტილოს ნიღაბები, ჩემის აკვარელი ნიღაბები ხშირად ვხმარობ და ძალიან ვარკმაკობილი. Экслорат сиахли лафнейчи სერიაში ეს ნიღაბი, скраби, დღის კრემი ძალიან სასიამოვნო არომატით. კლაკვიამ გონია კერკლის არომატია. Kido Love Nature's სერიაში არის ზეთი ანტიბაქტერიული ზეთი მაგარი საშუალება, ბევრ რამეს უხდება და ანტიბაქტერიული
ტრეული პან კარე მწვანი პერის დიდი ხანი არ იყოს ფათაშორის პას დაკლებით 10 ლარი 59 დრი ეს ტიტო ტიტო პასის და მიეცით ყურადღება ახლა ზაფხულზე ან კოჰოს ნაკბენზე ძალიან მუხდება ეს ზეცი ან პრიშიკი ან რამე ანტივუტ ანტიბაქტერიული მაგარი საშუალება ძალიან შედეგიანი essential ეს არის ეკონომიური პასები თქვა სერია და ესეც კარგია თქვა სულარაუბას ამ სერიის ხმარება უკეთესია თუ ჯერ არ გიხმარიათ სახის მოვლის საშუალებები და არ 10 აპირებთ რომ დაიწყოთ შეგიძლიათ დაიწყოთ ამ სერიიდან და რომ მეჩვევით და მე გააგრძელებ უკვე სხვა ნაირად და რუსაც შეისწავლით რაპერ რა ნაირად ну короче ასია ან ვთქვათ გინდათ შუალეთი გაქვთ კომპლექსური მოვლა კარგი ну ნორმალური რომელი უხდება თქვენ კანს მაგრამ ერთი და იგივე სერია არის სამი თვის მეტი არ შეიძლება ხმარება არა ასასურვილი просто მე კარგავს თავის ეფექტს და კანი იჩვევა და იმიტომ უნდა შეიცვალო და ამ პერიოდში როცა იცვლით შეგიძლიათ ეხმაროთ ეს სერია 1-2 თვე და მე სხვა სერიაზე გადავსვლა შეიძლება კარგი სერია ეკონომიური კარგი სერია შემდეგ wellness-ის პროდუქცია მიკვარს, ვიკენებ და ხშირად ამაზე ვამბობ. ომეგა 3, 60 კაფსულა, 1 თვის მარაგი, 2 კაფსულა უნდა დალიო დღეში. ტვინისთვის უხდება, გულს უხდება, თვალებს უხდება, იმას ხედველობას და ყველასთვის ორგანიზმი არ წამოიმუშავებს თუ რაპირა თვითონ ამ ომეგა 3-ის აუცილებლად უნდა შემოვიდეს ჩვენ ორგანიზმში გარედან და თევზი უნდა იყოს кай ხარისხიანი და დიდი რაოდენობით და რაც ჩვენ არ ვერ ხერხდება ვთქვათ კვებაში რო დავაკვებით რო დავაკმაყოფილოთ ჩვენი ორგანიზმი და იმიტომ საჭიროა ეს wellness-ის პროდუქტი არის საჭირო Novage-ის სერიიდან კაფსულები 50 პლუს ზემოთ хотя აქ სერია ყველა ასაკისთვის და ყველა ტიპის კანისთვის. ეს არის კაფსულები 7 ზეთი შეიცავს და სხვადასხვა ზეთები და შეგიძლიათ რო იხმაროთ როგორც კურსი 30 დღე, ну ეს უფრო მე მგონი რა ვიცი ზამთარში შემოდგომაზე. ან ვთქვათ ხვალ გინდათ თქვენ რო კარგად გამოიქურეთ განსაკუთრებით კარგად საღამოს ძილის წინ თქვენი ჩულებრივი სახის მოვლის საშუალებების ზემოთ წაისვით ეს ზეცი და იქნება მიიღებთ შედეგს უკვე კარგ შედეგს ძილას პროტეინის კოქტეილები საერთაშორისო ძალიან უხდება ცონის კორექტირებისთვის მე მიყვარს ვანილი და შოკოლადი უფრო ვანილი მიყვარს ვიტამინები და მინერალები მამაკაცებისთვის და კალბატონებისთვის არის პას და კლებით. აქ არის აქცია, ანუ 59 ლარის შეძენის შემთხვევაში ამ კატალოგიდან შეგიძლია პას და კლებით შეიძინოთ. ნიშვიაცია პას და კლება wellness პროდუქტზე და იმიტომ გამოიგენეთ აუცილებლად ეს საშუალება და ეს აქცია და გამოიცერეთ. რა თქვენი მიუღლისთვის გამოიცერეთ, თქვენი ძმებისთვის, შვილებისთვის, დედიკოებისთვის, მამიკოებისთვის და თქვენთვის, ყველასთვის საჭირო არის 60 კაფსულა, ანუ 2 თვის მარაგი, 1 კაფსულა დღეში საჭიროა. არ გამოტოვოთ ეს უკეთეს შემოდავაზება. ბავშვების ომეგა 3 და მულტივიტამინები და კიდო მინდა გითხრათ რო wellness პროდუქტი რომელიმე ყველა არა მაგრამ რომელიმე შეგიძლიათ შეერთოთ პროგრამაში ანუ გამოიცეროთ 3
და მეოთხე მიიღებთ საჩუქრად და გამოდის უფრო მომგებიანი. ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ვარი უთხრათ ამ პროგრამას. ვთქვათ, გამოიცერეთ ერთი და მერე არ გინ, ნუ რატომ გაცხო, გადაიფიქრეთ, შეგიძლიათ ვარი უთხრათ. მაგრამ თუ გააგრძელებთ სამი მიიღების შემდეგ მეოთხე მიიღებთ საჩუქრად, უპასოთ. HRX არის პროფესიონალური სერიას თმის მოვლისთვის. მშრალი შამპუნები ძალიან კარგია, მაგალითად თქვენ მიდიხართ დღეს უცებ საცხა ვერასდრებთ თმის და ბანა და გჭირდება უკვე ძირები არის ხიმიანი. ეს ამ შამპუნი ძალიან დაგიხმარება. იქნება ახალი დაბანილი ვითმა, მაგრამ საღამოს დაჭირდება დაბანა აუცილებლად. ეს არის თქო უცებ ექსპრეს შველა, რასაც ქვია, მოცულობას აძლევს თმას და შრაცი თმისთვის და კერძლების საწინააღმდეგო შამპუნი ბაზ ნაკლებით. საღებავები, შეიცვალა დიზაინი, შიგნი არ შეიცვალა არც ფერი და არც შემოდგენილობა, იგივე რაც იყო, რაც შემოვიდა 8 წლის ადრე. პირველად ეს ნიღეს საღებავები, აი ეს მერი მარტო ორი პლემის საღებავს ხმარობდა ძალიან ვარ კმაყოფილი. კარგი მოდური ფერები, ხარისხიანია, კარგად ღებავს ჩაღარას. არის მდგრადი, ანუ არ ირეც, ანუ არ ირეცხება მალე. და უვლის კიდო თმას, კარგად გამოიკურება ჯამტელად და ბძინავს თმა. ზეთები, სხვადასხვა ზეთები ელეუს სერიიდან საუკეთესო ზეთები თმის მოვლისთვის. შამპუნები Love Nature სერიიდან უფრო ეკონომიურია პასები ვიდრე სხვა სერიები, ხარისხი ძალიან კარგი. თხევადი საპნები, კაპები აბაზანასთვის, ტანის მოვლის საშუალებები და ამ სერიიდან Botanicals მაქ ხელის კრემი ძალიან მომწონს, მომიწონა არომატი ხელის კრემი და საპონი მაქ და ვაპირებ გამოცერას. ო, დაჟე შამპუნი და კონდიციონერი გამოვიცერეთ წინ კატალოგში და უკვე ვიხმარე. ისი მომწონს ეს სერია, რო დავაპირე აუცილებლად გამოვიცერ ჩემთვის დუშის გელს, ანუ დასაბანის საშუალებას. ორი შეძენის შემთხვევაში უფრო ღრმა პას დაკლება და ალბათ შევიძენ ორს. შვიდიშ სპა საუკეთესო მდიდრული სერია ტანის მოვლისთვის. აქ არის ზეთი წარმოდგენილი პასდაკლები და მუსიკაპი და საბანის მუსიკაპი დიდი მოცულობით, კარგი პასდაკლება. ბავშვების საპნები და ბავშვების საშუალებები ზეთი, ბალზამი, ბავშვის საშუალება დაბადებიდან შეიძლება რო იხმარო. ნებისმიერი სამი პროდუქტი 53 ლარად, ძალიან საუკეთესო საშუალებები დაბადებიდან, ნულიდან შეიძლება იხმაროთ. Так, макияжи. Мне შეიძლება уцеп გაიჩიშება ჩემი ვიდეოები, ვიდეო ეს პროგრამა, რომელში ვწერ ეს ვიდეო, არის ამნაირი, რომ არ მატყობინებს და უწებეთიშება, არ ვიცი რამდენი დრო დარმჩა და წინასწარ მინდა გითხრათ, თუ ვერ მოვასწრებთ კმას და მილაიკეთ ეს ვიდეო, თუ იყო თქვენთვის საინფორმაციო და მიღებული ნორმალურ, ну რაცა საინტერესო მომგებიანი გაიგეთ რა ჩემი ლაპარაკიდან და ჩემი ახსნიდან. გთხოვ და მილაიკეთ ეს ვიდეო და მომწერთ ჩემი არქი YouTube-ზე თუ ქურობთ და ჩემი აკაუნტი Instagram-ში თუ ნახულობთ. ანუ გავაგრძელებ.
Zëvani seria es konsilirit valis garshemu ari qemi sakvareli produktiv hmarob imas kshirat sami peri aris uvlis kans valis garshemu da ghebavs nazat tonaluri apucheps titon am adgils. Праймери, эс праймери пирадат ар михмари, ар вици схва праймер схмароб, амбубен каргия залиян. Сиахлеше модис корректиреба палетис палетка палитра консилера в схвада схва переби. Ჩემი აზრით ეს არის საუკეთესო პროდუქტი, რომელიც ჩვენ ყველას გჭირდება. შეიღებავს მაგი ფრიშიკებს, პიგმენტური ლაკებს, რაც ხა პრობლემებს გაშავებას თვალის გარშემო ან სილურჯი, ნუ ნებისმიერი პრობლემას დაპარავს და ერთი მერე ტონალური სასმით ზემოთ გამოიგვანს ფერზე ლამაზად და ჯანსაღად ჩვენი სახე. ფუდრი სიახლეა, კარგი სამი ფერი, მატირებას აძლევს. რუმიანა ტინტი არის, სიახლეა სამინაირი ფერი ტინტი, ოთხი ფერი ფერუმარილი. მდგრადი ზევანის ტონალური საუკეთესო დაპარვა აქვს, საუკეთესო. თუ გაქვთ მართლა სერიოზული პრობლემები სახეზე და გინდათ მაგრად დაპარვა, ამ ტონალურზე იფიქრეთ და ეს ტონალური შეიძინეთ და აუცილებლად დარჩებით კმაყოფილი. Увлажняющая тональная основа, а ну да, тения небели, тоналури, пудзе, Илюскин, от Даурлара Дзалян Каргия, да Зеваны серии, Трамети Лари, Ормздати Тетри Тоналури, от Здати Миллилитри Акет да Акет, да, а ну Тквен Канис Мутховне Бис Гамо, Гайрчи Тквен Твис Тоналури. Схвада схванайри лайнере би зывани серии дан паздак лебит, дзалян микварсес туши царбе биствис, тучи с бальзамы, паздаклебит нахет ра ламази гверди. Просто ам гверди скуреба, ар мцке, ар, как, ар виглеби, ра, перикит, иси ламазия, моклет, иси далагебули, ам эс рчтилеби. Рчтилеби кве ламак, ше гизлият, ромелеми туда интересты, просто момцерит, да ме ганахебт, с видеоид ганахебт, рогор исмеба, да рана ирпери довебс. Кидо ту винме се арчирде чердеба рчтили да гадмодис а уцелебла тихмарет праймери рчили рчтили сквемот ес ари специалури праймери тутоебиствис ეს პომადა მათ ვილვიეტი 19 ლარი პასდაკლებით ნახეთ რა ლამაზი პერები ორი პერი მაქვს ძალიან ვარ კმაყოფილი ამ პომადის მატოვი არის ბარხათნი არის ტუჩებზე და ძალიან მდიდრულად გამოიკურება და კარგად ვრცხნობ ტავს როდესაც მისვიე ეს პომადა ამ პომადის სერიიდან მაქვს ორი ფერი შემიძლია პროსტო თქვენი თხოვნით შემიძლია დავწეროთ ალკე ვიდეო და განახოთ ჩემი პომადები მე მაქვს ორი ნიუდი და თაუპი და ეს პომადა არის ძალიან მდგრადი და ძალიან კარგია ნიღაბის რომელიც ჩვენ ვატარებთ გარეთ ძალავნებურად ხო გვაძალებენ რომ ვატაროთ ამ ნიღბები და ქვეშ ნიღაბის ქვეშ რომელი პომადა უნდა წაესო გადმოდის ნიღაბზე ისმება მტელი ტუჩების გარემო და რა ვიცი და ეს პომადა არის ძალიან მაგარი საშუალება რჩება ადგილზე თქვენი მაკიაჟი იდეალურად გამოიკურება და არ გადმოდის და არც ესა ძალიან კარგი პომადა ამ შემთხვევაში Пунджеби, карги харисхиани, орифлеймс, маникюреби, гия переби, прангули маникюристис, да, таки переби, мквирала переби.
Карапас, да, хлеба, ar გავჭირდები. Ეს ტონალური შავი упаковкаში არის ძალიან ხიმიანი კანისთვის, ანუ ძალიან იმასაც აქ კარგი დაფარვა, მაგრამ კანი უნდა კონდეს ხიმიანი. ამას მაშინ მოგიხდებათ ეს ტონალური. მშრალ კანზე ან ნორმალურ კანზე არანაირად. ანტიასაკრუვრივი ტონალური ჯორდანი გოლდი 26 ლარად, კარგი ხარისხია, ბევრი ფერები. ფუდრა ჯორდანი გოლდი, კონსილერი თვალების გარშემო, ამასაც ხმარობ ვარქმა ყოფილი. Сиахли არის, რა ქვია, подводка маркеры ჯორდანი გოლდი და панкари кушони царбებისთვის. Паздаклебит. Jordan Gold-ის პომადებზე ზედმეტი ალაპარაკი, უმაღლესი ხარისხი, ლუქსის სერია, ბას დაკლებით 17 ლარი ნახევარი, ორი სერია Jordan Gold-ის და პანკარი, ტუჩის პანკარი 12 ლარი ნახევარი. Тушеби ძალიან каргия. Эс гверди, каргат чанс рогори пунджи ак рогор тушс да коди чанс серия да ра акетепс эс пунджи эсэц серия картул варианти шигизле картулат заикитхот да просто ту гиндат магалитат онлайн из каталогис нахва картул эназе эсэц момцерет да гамогигзавнит линки картул эназе каталогис. Тушеби, карг, საუკეთესო პასდაკლება 10 ლარი ნახევარი. ეს туши ბევრს მოწონს, მოცულობისთვის туши. One color სერიიდან სამცამების туши და царბების туши 7 ლარი ნახევარი, ტიტო. One color is რჩტილი, панкреби. One calories маникюრები, ტონალური, პომადები ორინაირი, კრემისიბური და матовый, панкари тучис, пасები არის 6 ლარი ნახევარი. ძალიან ეკონომიური პასები. Болу гверди არის активелис дезодореби 4 ლარად. Ту митит вам таврэп ме чэми каталогис презентация. Диди мадлоба куратхэ биствис, диди мадлоба вин имиствис вин укура боломде имис миуха дават роме вамахинджеб картул эна да картули эна. Да, ту эс видео икот квентвис са информация да ми лайкет, эс чемтвис са диди мнюшвэлоба. С мазлевс да გამოიწერით ჩემი გვერდი. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ.